საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გავშალო თქვენთვის ორაკული ლენორმანი ასე თემაზე. მოთხოვნა შემოვიდა ჩემი არხის გამომწერისგან, რომ გავშალო ტარო ასე თემაზე. რა ბუმერანგი ელოდება ჩაფიქრებულ პიროვნებას, ან თუ ელოდება საერთოდ ბუმერანგი მას. მოდით აბა ვნახოთ. მოდით ვნახოთ, რა ბუმერანგი ელოდება ჩაფიქრებულ პიროვნებას. ალბათ ხვდებით, რაშიც არის საქმე. შემკითხველს უნდა, რომ ჩაფიქრებულ პიროვნებას გადაეხადო სამაგიერო, რის გამო და იმის გამო, რომ ჩაფიქრებულმა პიროვნებამ ზურგი შეაქცია შემკითხველს. ვინც დასვა ეს შეკითხვა, ხო? რა ბუმერანგი ელოდება ჩაფიქრებულ პიროვნებას? ანუ რა ხდება? დავუშვათ, ჩაფიქრებულმა პიროვნებამ დააშავა, ცუდად მოიქცა, არა ადამიანურად მოიქცა, მაგრამ შემკითხველი როგორ იქცევა ამ დროს? შემკითხველი უარეს აკეთებს, ვიდრე ჩაფიქრებულმა პიროვნებამ გაუკეთა მას. ანუ ცოდვაში იგდებს თავს. ის ნატრობს მთელი გულით და სულით, არის აი იცით როგორ, აი შეპყრობილია აი ამ შურისძიების გრძნობით, რომ სამაგიერო გადაეხადოს იმ პიროვნებას, ვინც ზურგი შეაქცია. დღეს ვერ რომ მოკვდეს ის პიროვნება, მის თვალწინ რომ მოკლან, ალბათ წარფს არ შეიხრის. იმდენად გამწარებულია, იმდენად უნდა, რომ აი გადაეხადოს სამაგიერო, რასაც გულისხმობს აი ამ ბუმერანგში, ბუმერანგის პრინციპით, რასაც ხშირად მეც ვიმეორებ ხოლმე. ჩვენ რასაც გზავნით სამყაროში, ხო, ეს იქნება პოზიტიური თუ ნეგატიური აზრები, ჩვენი სიტყვები, ჩვენი გამონათქვამები, ჩვენი საქციელი, ჩვენი ქცევები, ყველაფერი ძალიან ისეთ დროს, როცა ჩვენ არ ველით, სამყაროდან გვიბრუნდება ბუმერანგის პრინციპით. დღეს გავშალოთ, მოდით. ანალოგიური ნატრით, ანალოგიური სურვილებით დარწმუნებულიო, არაერთი ადამიანი იქნება და არაერთი მისმენს ახლა მე, რომელიც ნატრობს, რომ ბუმერანგის პრინციპით დაუბრუნდეს თავის პარტნიორს ის იმის გამო, როგორც ის მოექცა აი შემკითხველს, ვისაც ეს სურს, რომ სამყარომ გადაუხადოს სამაგიერო. კარგით, მოდით აბა ვნახოთ. ჯერ დავიწყოთ იქიდან, როგორი იყო თქვენი ურთიერთობა. როგორი იყო მანამდე, სანამ ეს პიროვნება ზურგ შეგაქცევდათ. მოდით ვნახოთ აბა როგორი იყო ეს ურთიერთობა, როგორ ხედავს ორაკული ამ ურთიერთობას, როგორ ხედავს. ამ ადამიანმა მოგიტანათ განსაცდელი. ამ ადამიანმა გადგინათ გული და შეიძლება ითქვას, რომ ეს ურთიერთობა იყო თქვენთვის მძიმე ჯვარი. ძალიან გადგინათ გული, ღრმად, როგორც თქვა, ჭრილობა, სულიერი ჭრილობა დაგიტოვათ. აი ამ ამბავმა, ამ ურთიერთობამ. ეს პიროვნება გასულია თქვენი ცხოვრებიდან, როგორც აქ ჩანს. თანაც იცით, როგორ არის გასული, რომ აი არაფერი აღარ დაგიტოვათ.
ან შეიძლება დაგიტოვათ, მაგრამ აი დაგაზარალად ფინანსურად. დაგაზარალად ფინანსურად, ყველანაირად, მატერიალურად, ყველანაირად დაგაზარალად. მოდით ვნახოთ მისი გრძნობები, ვნახოთ მისი გრძნობები დასაწყისში. მოდით ვნახოთ, აბა, ურთიერთობის დასაწყისში როგორი იყო მისი გრძნობები, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, მისი ინტერესი, ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს ორაკული მის გრძნობებს, მის ინტერესს თქვენს მიმართ. ვნახოთ, აბა, თავიდან როგორი იყო. Ну тут თავიდანვე ფიქრობდა, ასეთი თავიდანვე იყო, ასეთი ანგარებიანი. აბა ვნახოთ. Ну тут ასეთი ანგარებიანი იყო თავიდანვე. აბა ვნახოთ თავიდან მისი ფიქრები, ვნახოთ თქვენს მიმართ. თავიდანვე ასეთი იყო. ეს იყო თვალთმაქცი ადამიანი. ძალიან ბედნიერად გიგრძნობდით მის ხელში თავს, ძალიან. რამდენადაც ბედნიერად გრძნობდით მის ხელში თავს, მასთან ურთიერთობის დროს თავს, იმდენად უფრო დიდი ტკივილი მოგაყენათ თქვენ ამ პიროვნებამ. მოდით ვნახოთ, აბა, რა შეეხება ბუმერანგს. სად არის ახლა, როგორ ხედავს ორაკულის დასტა, აი ეს ლენორმანის ორაკული, როგორ ხედავს ამ პიროვნებას, სად არის, როგორ არის, რა მდგომარეობაშია და თქვენს მიმართ რას ფიქრობს, რას ფიქრობს თქვენზე, აი ეხლა ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე, ნახოთ, აბა, ეხლა ეს ჩაფიქრებული პიროვნება, რომელმაც თქვენ ზურგი შეგაქციათ, რას ფიქრობს თქვენზე. კარგს არაფერს ფიქრობს, როგორც წარსულზე და ამავე დროს თავის საქციელზედაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიდად არ ანაღულებს ეს თავისი ჩადენილი საქციელი, დიდად არ დარდობს. ჩანს აი ამ პიროვნების ვერაგული მოქცევა თქვენს მიმართ. მისი მოწერილი მესიჯი, თუ ზარი, უარყოფითი, ნეგატიური თქვენს მიმართ. დაბა, როგორ არის დღეს, როგორ გრძნობს თავს თვითონ, როგორ არის, სადაც არის, ვისთანაც არის, აბა ვნახოთ, როგორ გრძნობს თავს, სადაც არის, ვისთანაც არის, ვისთანაც არის და სადაც არის. სადაც არის, იქ მაინცდამაინც, ნუ ჩვეულებრივად არის ყოველ შემთხვევაში, ჯერ არაუწყვია ახალი ცხოვრება თქვენთან, რომ ქონდა აწყობილი, ისე არაუწყვია ჯერ იმ სხვასთან. შეიძლება ამისი შანსი, ასეთი შანსი შეიძლება იმას აღარ მიეცეს, რა შანსიც ქონდა თქვენთან. რა შანსიც ქონდა თქვენთან, შეიძლება აღარ მიეცეს აი ეს შანსი და არც მიეცემა ეს შანსი. აქვს მცდელობა ბედნიერების აწყობის, მაგრამ უკვე ხელი ეშლება ყველაფერში. ყველაფერში ეშლება ხელი, პერსპექტივა ბედნიერების. აბა ვნახოთ, ბუმერანგზე გადავიდეთ ხო ეხლა? თქვენ ხო გინდათ, რომ ბუმერანგის პრინციპით დაუბრუნდეს ის სამაგიერო, რაც თქვენ გაგიკეთათ, აი მისი სამაგიერო. მოდით ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს ორაკული რა ბუმერანგს უმზადებს ამ პიროვნებას, ჩაფიქრებულ პიროვნებას, სამყარო აი საქციელის გამო. როგორც თქვენ მოგექცათ ეს პიროვნება, რა ბუმერანგს უმზადებს სამყარო მას. ნახოთ, აბა, რა ბუმერანგს უმზადებს.
ამაზე მეტი რა გინდათ შემოკარგო? საქმე არ გამოსდის. არაფერში არ გამოსდის საქმე. ამიტომ რომ როცა ადამიანი არ არის სუფთასულის, ხო? სუფთასულის რომ არ არის, იმას არ არსებობს რომ ყოველთვის გამოუვიდეს აი თავისი რაღაცა მზაკვრული ჩანაფიქრები. თავარია თქვენ არ გადაუხადოთ სამაგიერო. გესმით? თავარია თქვენ თავი შეიკავეთ ყველანაირად და დაელოდეთ სამყაროს. სამყარო ძალიან კარგად იცის, ვის როგორ გადაუხადოს სამაგიერო. ზევიდან ყველაფერი კარგად ჩანს. ვინ რას აკეთებს, ვინ რას ფიქრობს, ვინ ვის რას უკეთებს და როგორ ჩაგრავს. ხომ გესმით? ამიტომ თქვენ მშვიდად იყავით, თქვენ გააგრძელეთ თქვენი საქმე და თქვენ კიდევ უფრო მეტად მოგემართებათ ხელი, თუ არ იფიქრებთ შურის ძიებაზე, თუ განთავისუფდებით აი ამ ფიქრებით, ამ ბუმერანგზე ფიქრით, ესმით, აი ამ ბოღმის გაგან, თუ განთავისუფდებით, თქვენ უფრო მეტად მოგემართებათ ხელი. ეცადეთ, რომ ყველანაირად ჩაეხსნათ აი ამ მომხდარ ამბავს, რაც გადაგხდათ თავს. ხომ გესმით? ყველანაირად ეცადეთ, რომ ჩაეხსნათ და არ იფიქროთ და ისე იცხოვრეთ. მეტყვენ, აი ახალი ცხოვრებით დაიწყეთ ცხოვრება და აი ასე მშვიდად იყავით, მიყევით თქვენს გზას და ერთხელაც აუცილებლად რაღაცას გაიგებთ. იცით რა არის ახლა ის პიროვნებას თავისებურად ცოდვა, ასეთი რომ არის, იმიტომ რომ იმას თავისი ხასიათი ერთხელაც ძალიან დაჩაგრავს, ძალიან. და ამიტომ თქვენი დამატება აღარ არის საჭირო. თქვენ იცხოვრეთ თქვენი ცხოვრებით და გააგრძელეთ თქვენი გზა. თქვენ უფრო მოგემართებათ ხელი. მოდით აბა დავსვათ ახლა ასეთი შეკითხვა, როგორ მოგემართებათ ხელი, როგორ ხედავს ორაკული აი ამ თქვენს წარმატებას პირად ცხოვრებაში, თუ აი რაც იქნება, აბა ვნახოთ. ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს მომავალს, როგორ ხედავს უახლოეს მომავალზეა საუბარი. რა თქმა უნდა, აი ამისი გავლენა იგრძნობა ახლა თქვენ რაც გადაგხდათ, მაგრამ სამყაროს თანადგომა გაქვთ, ნუ გეშინიათ, შემოკარგო და ძალიან კარგი თანადგომა გაქვთ თქვენ საზოგადოების მხრიდან. და რაც მოხდა ეს თქვენ ცხოვრებაში, იმისი გავლენა რა თქმა უნდა იგრძნობა, რა თქმა უნდა, მაგრამ არ მიაქციოთ ყურადღება, რამდენადაც ეს იყო განსაცდელი, დიდი გაკვეთილი თქვენ ცხოვრებაში, დიდი გაკვეთილი თქვენ ცხოვრებაში. აი ეს მთლიანად მთავრდება, ეს რაც მოხდა თქვენგან გადის და აბა ვნახოთ. აი ნახეთ, აი ესეთი ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში. აი ასეთი. აი ნახეთ. აი ნახეთ, მინდოდა მეჩვენებინა აი ესენი. აი ნახეთ. აი ასეთი ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ გეუბნებით. გაინთავისუფლეთ თქვენი გონება, გაიწმინდეთ აი ამ ბოღმისაგან, ამ პატიმოღვარეობისაგან და არავითარ შურისძიებაზე არ იფიქროთ, თუ გინდათ, რომ ხელახლა მოვიდეს თქვენთან წარმატება და ბედნიერება. აი ნახეთ, აი თქვენ ცხოვრებაში მოდის სხვა ახალი პიროვნება, ან ძალიან კარგი ამბავი, მოდით აბა რა იქნება ეს ამბავი? აი ნახეთ, ახალი გზა, ოქროს გასაღები.
ოქროს გასაღებით შემოკარგო, ეს გახსნის რაღაც ახალ გზებს, სინათლე, აი წარმატების გზა არის გესმით, წარმატებული გზა, რომელიც თქვენ შეიძლება ითქვას, აი გაგინათებთ, აი სწორ გზაზე დაგაყენებთ, სწორ გზაზე. ეს არის რაღაც ინფორმაციას მიიღებთ თქვენ ძალიან მალე. შეიძლება ეს კარიერას ეხება. აბა ვნახოთ რას ეხება ეს კარიერა არის თუ პირადი საკითხები. კარიერა თუ პირადი საკითხები, აბა ვნახოთ კარიერა თუ პირადი. კარიერა თუ პირადი. ორივეში გიმართლებთ, ორივეში. კარიერაში და თქვენ ჩანხართ გამარჯვებული. გამარჯვებული. აი ამ ყველაფერი, ამ სიტუაციისაგან ძალიან კარგი კარტი ამოვიდა თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის. თქვენ გამოიმარჯვებთ, რაზე იცით? თქვენს თავზე გამოიმარჯვებთ, რომ თქვენ განთავისუფლდებით ამ შურისძიებისაგან. გესმით? ამისათვის თქვენ უნდა გაითვალისწინოთ ორაკულის რჩევა, რომ ეს პიროვნება გაუშვათ წარსულში და არავითარ შემთხვევაში არ უსურვოთ უბედურება, ბუმერანგი და ასე შემდეგ. გესმით? არავითარ შემთხვევაში. თქვენ თქვენი ცხოვრებით გააგრძელეთ გზა. თქვენ გინდოდათ ამ პიროვნებასთან ესეთი ცხოვრება, მაგრამ შეგხვდათ ესეთი პიროვნება, მაგრამ ხომ ქონდათ ის ბედნიერი წუთები? გაიხსენეთ, აბა, ხო ქონდათ იმ პიროვნებასთან ბედნიერი წუთები? ხო, და ეს გაიხსენეთ ხოლმე და დანარჩენი დაივიწყეთ, რომ შურისძიებისაგან განთავისუფლდეთ და ბოღმისაგან გააგრძელეთ თქვენი გზა, თქვენი საქმიანობა და აი ეს გელოდებათ თქვენ საჩუქრად, ბონუსად სამყაროდან, იმის მაგივრად, რომ თქვენ განთავისუფლდებით აი ამ ბოღმისაგან და ამ ბუმერანგებზე ფიქრისაგან. ხომ გესმით? მაგრამ თუ თქვენ არ განთავისუფლდებით ამ ბუმერანგზე ფიქრისაგან, მაშინ მოდით შევეკითხოთ, თუ თქვენ გააგრძელებთ ამ შურისძიებაზე ფიქრს, აბა როგორ იქნება თქვენი მომავალი? ხო საინტერესოა? აი ვნახოთ, შევეკითხოთ. თუ თქვენ გააგრძელებთ ამ შურისძიებაზე ფიქრს, როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება, გინდა პირადში, გინდა კარიერაში? აი ვნახოთ, შევეკითხოთ. თუ თქვენ გააგრძელებთ ბუმერანგზე ფიქრს და თუ თქვენ არ გაითვალისწინებთ ორაკულის რჩევას. თუ თქვენ გააგრძელებთ ბუმერანგზე ფიქრს და შურისძიებაზე ფიქრს, აი ვნახოთ, აბა, რას გთავაზობთ ორაკული. რას გთავაზობს? კი არა, რა ინფორმაცია იქნება ორაკულისგან ამ შემთხვევაში? თუ თქვენ გააგრძელებთ შურისძიებაზე ფიქრს და სამაგეროს გადახდაზე ფიქრს. თქვენ წარმოიდგინეთ, მაინც კარგი კარტი ამოვიდა, მაინც ძალიან კარგი კარტი ამოვიდა. მაინც ყველა ვარიანტში მოდით იცით რა არის. ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც გინდა იფიქროთ ბუმერანგზე თუ არ იფიქროთ, თქვენთვის მაინც კარგი მომავალი ჩანს. ამიტომ მე პირადად გირჩევთ, რომ განთავისუფლდეთ შურისძიების გრძნობისგან. ხომ გესმით? გაუშვით ის პიროვნება თავის თქვენ წარსულში, გაუშვით და თქვენი ცხოვრეთ თქვენი ცხოვრებით. თქვენ ორივე შემთხვევაში მაინც კარგი მომავალი გელოდებათ. აი ნახეთ, გაჩვენებთ ახლა მე თქვენ. გაჩვენებთ თქვენი ოჯახი, თქვენი ბუდე, სიყვარული. ოქროს გასაღები ისევ ამოგივიდათ. აი ოქროს გასაღები ისევ გამეორდა და ისევ ამოგივიდათ. აი ესეთი ინფორმაცია გელოდებათ თქვენ ახლო მომავალში. აი ესეთი ამბავი გელოდებათ, ჩემო კარგო. ასე რომ თქვენს გულში შემოუშვით მეტი სიყვარული, მეტი სიყვარულით და მოთმინებით და მიტევებით აღირსეთ. ასე ჯობია თქვენთვის, ასე ჯობია. უფრო კარგად წაგივათ საქმე. უფრო კარგად წაგივათ საქმე, სიმშვიდობიანად და გამარჯვებულად.
მოდით, აი როგორც აი ამ არკანზე არის ეს წარმატება, სიყვარული, ჰარმონია, გამარჯვება კარიერაში, პირად ცხოვრებაში, აი ისე ქონოდეთ თქვენს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშიდეთ. აი ასეთი რჩევები ორაკულისაგან. აგრეთვე გამოხატეთ მადლიერება ამ შვენიერი ინფორმაციის, ამ ბედნიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ მოწონებაზე. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც გაგიჩნდება ცურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის. 599-577-343. ვიმეორებ ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში ან Viber-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას, რომელიც შეგაიარაღებთ აუცილებელი ინფორმაციით და ეს კი ნიშნავს, რომ თქვენ უკვე იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და ასე შემდეგ. აი ესე გვეხმარება ჩვენ ორაკული ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.